could be Santa Claus. გადაცემის პარტნიორია Coca-Cola. დაქალის ქმარი და საყვარელი. ხო, ვიცი, ჩემო საყვარელო, ვიცი. საერთოდ ჩემი იდეა იყო, რომ გოგოები გუდაურში წავსულიყავით, მაგრამ შემეცვალა რა რაღაცები, რა ისეთი სტუმრები მოდიან ახალ წელს, რომ აი ყველა ვარიანტი სახში უნდა შევხვდე. კაი, კოცნი, თქვენ გაერთეთ ჩემს მაგივრათაც. კაი, კოცნი. თქვენს გაერთეთ ჩემს მაგივრათაც. ო, რა აფერისტი ვარ. ესე იგი ჩემი ქმარი მორიგია, ახალი წელია, ჩემი ბიჭი უნდა მოვიდეს, მე რა რო ჩემი დაქალის ქმარია, ამ ერთხელაც არ აუშავს რა. თამარ, შენ უნდა თქვა ქალივა, რომ გამიმარჯოს. აუ, ესე უცემს. დაი, გილოცავ, დამდეგ შევა ახალ წელს. ცი! ხო, ჩემო სიყვარულო. შენ რა გინდა? გოგო, რა მინდა და მოკლედ ჩემი ბასასუნა, ჩემი ლევანი. წავიდა ბრიუსელში. მივინებთ ხო? გოგო, წავიდა და ახალ წელს მარტო ხო არ ვიქნებოდი. ხო და მოვედი შენთან რა ერთად შევხვდეთ. აუ, რა კაი გიქნია. და ახალი წელი ხო, ისეთი დღესასწაულია. რომ ოჯახში უნდა შეხვდეს ადამიანი. რაღაც საოჯახო დღესასწაულია და შენ ჩემთან უნდა შეხვდე? ხა, ჩემო სიყვარულო. აი ზუსტადაც მაგიტო მოვედი. შენთან რომ საოჯახო და შენ ხო ჩემი ოჯახის წევრი ხარ, ჩემი საუკეთესო დაკალი ხარ და გავეცოთ. ხო. ან რავი, წავალ გინდა? არა, გოგო, რა? არა, წავალ. რა შემატყე? კაი რა. რა ვიცი. არა, უბრალოდ რა ვიფიქრე, იცი, რომ ახალ წელს აი ესე რომ მიდიან ხოლმე ოჯახში რაღაცა ტკბილეულობა ხოლმე აქვს და ხო? მოდი რა ქენ, იცი? მაღაზიაში ჩადი, იყიდე ტკბილეულობა და 1-2 საათში ამოდი. მოდი. თამნა. მიდი უცე. თამნა, ხელი გამიშვი. რა. ანუ შენ არ ვიცნო? არ ვიცნობ და რა გონია რომ ისე მოვიდოდი? და სასმელი რო არ მაქვს. არ გაქვს. ეს აღარ არის, ცოტა არის ძალიან და ჩოდი რა მოიტანე და 2 საათში ამოდი. მიდი უცებ. თამუნა. რა. ბოლომდე ვერთობით ძალიან ვგულავთ დღეს ახალ წელს. ხო, აბა რა მომზადებულია მოსული ღმერთო. რამე მითხარი? არაფერი, ანუ სად არის თქო, შენი ქმარი თქო? გოგო, ბელგიაში ხო გითხარი, ბრიუსელში წავიდა. ჩემი ბუსასა. გოგო, ხო რაღაცა ამ ბოლო ერთ თვეში სამჯერ იყო უკვე მივლინებით წასული. იცი რა დაღლილი მოდი. აი დაქანცული და დაღლილი. მე თუ არ ვიცი, აბა სხვა ვინ იცის? რა? რა და როდის ჩამოდის? გოგო, რავი, ესე მითხარ, რომ 2 დღეში ჩამოვალ, 2-3 დღეში. 2-3 დღეში ჩამოვალ. ხო, და ეხლა ზუსტად ის რაღაცა სიურპრიზ მომიწყობს. იცი რა სიურპრიზა მყავს? უყვარ სიურპრიზები, არ ჯერა. საოცარ რაღაცებს მიკეთებს ხოლმე, სიურპრიზები თავს. გოგო, რავი, ხანას ხარ. ეხლაც აი დარწმუნებული ვარ. აი ხომ გონია რომ რაღაცა ბელგიაშია. აი ეხლა შენთან ვსწავლ, კაი რომ შემოაყოს და შემოვიდეს, არ გამიკვირდება. ისეთი მე სიურპრიზი დამხებს. კაი, მოდი ხა დავლიოთ, ვიგულოთ. მოდი, იცი სანამ დავლე. იცი აქ რო ხარ ჩემთან? არა, მაგრამ რა პრობლემაა მე ეჭვიანია ვაფშე. არა, პრობლემა არ არის, მაგრამ უბრალოდ დაურეკე და უთხარი რომ ჩემთან ხარ რა. გოგო, არ გჭირდება, მოდი გეხოცები რაღაცა. ვაიმე, ცია, დაურეკე, გეხოცები გულიცუც მიგრძნობს. აიმე, კარგი, ხო, შენ რო არ ინერვიულო დავრეკა. კარგი. არ ინერვიულო დღეს. ძალიან მაგარი ახალი წელი გელოდება. ალო. ლევან, რა შვები? ხო, აი თვითფრინავში ავდივარ, ეხა სუდათ მესმის ხმა. არიჭერ. სუდათ მესმის ძალიან და ტელეფონი არიჭერს მე მგონი, ლევან. ვაიმე, ხო გითხარი გულიცუც მიგრძნობს მეთქი. ლევან
შენ იქ ბრიუსელი, აქ თამუნა, ყვავილები, აქ ლევან, რა ხდება? ხო, ანუ ისა. ვაჰ. ეხლა აგიხსნა რა. რა მოიფიქრა ისეთი დამაჯერა. ხო ისა. აუ მაგობა. ბრიუსელში ხომ მივდიოდი რა. ცია მე მიყურებთ ხო რა. ბრიუსელში ხომ მივდიოდი და მთელი გზა ხო ტაქსში ვიყავი. მე სანამ აეროპორტში მივედი, აუ მთელი გზა ხო. აუ რა საცობებია მე ის რეგისტრაცია ამდენი ხანი, მე ჩასხდომა, მე ეს და ისე დავიღალე რომ თვალები დავხუჭე და მეთქი აი ჩემს სიცოცხლესთან მინდა რომ ეხა გავახილო და იქ ვიყო მეთქი და გავახილე და აქ არა ვარ. ახალი წელი მართლა რომ ჯადოსნურია ხალხო დედას გიცავ აი მართლა ეხა მოვკეტოთ ორივე. მოდი ეხა მოვკეტოთ. ლევან, მე მგონი კარგად ვერ გამიცანი ჯერ. აქ რა გინდა მეთქი? თოვლის ბაბუა ვარ გამოძახებით. აუ დაასაყვარელი თოვლის ბაბუა. მე ხო ბავშვები ძალიან მიყვარს და ანუ თოვლის ბაბუობა გადავწყვიტე რა ახალ წელს და ბავშვები ძალიან გიყვარს? რამდენი წელია გეხვეწები შვილი გყავდეს და მამობისთვის არ ვარ მზადო შენ მეუბნები. ცია მე გითხარი მამობისთვის არ ვარ მზად ხო და ბაბუობისთვის ნებისმიერ დროს. აუ ხო რასაყვარელი. რატომ ვცდი? ბიჭო შენ რებს ბოდიალობ. რა თოვლის ბაბუა და რა სპექტაკლს მიდგავთ აქ? ბავშვმა გაიღვიძა ჩემში და აქ მოვედი რა. ლევან, აი ახლა ყველა ადამიანში ბავშვი ხო ცხოვრობს რა და აი რაღაცნაირად ბავშვმა გაიღვიძა და თამუნა დედასთან ამოვედი რომ იმიტომ რომ სვასი შოკოლადები აქვს ხომ და კამპიუტერი და მაგიტომ მოვედი რომ ძალიან მიყვარს ეს შოკოლადები და ჭამოთ მაგით მოვედი და შოკოლადები მივთვათ რომელიც ანა და ალგვეჭმევა ჩვენ იმიტომ რომ არ უნდა ხეთქო. ლევან ეხა კარგად მომისმინე ის რომ ვითომ თოვლის ბაბუ ხარ და სულ შემთხვევით ყვავილებით ხელში აღმოჩნდი ჩემს საუკეთესო დაქალთან ეგ არ ითვლება. კაი თუ არ ითვლება მაშინ ღალატობ. ბაიმე კაი. აი ვიცოდი, მართლა ვიცოდი. დედას პიცა ვარ ვიცოდი რომ ღალატობდი ლევან. აი პროსტა რანაირად რატო როგორ? ანუ შენ დამბალო შარშან ახალწასაც მარტო რომ დამაგდე. ვითომ მივლინებაში მიეტრეოდი აქ ეგდე. აი ამასთან ეგდე. აი გოგო მომისმინე შარშან მართლა მივლინებაში იყო მეც ისე მომიშალა ნერვები. აი გამარკვიეთ ხალხო რა ხდება? აი მართლა რატო აი აუ რატო? წინა საახალწლოდ რანაირად? ლევან შენ ჩემს საუკეთესო დაქალთან? აი მე ამ საუკეთესო დაქალს ნუ იძახი ნერვები მეშლე. რა ვქნათ ახლა? რამდენი ხანი გრძელდება ღალატი? წუთ ნახევარი 2 წუთი. ვაიმე ეგ მეც ვიცი, იცი, შენ ვერ მასწავლე მაგას. უკაცრავად ახლა. რა? არაფერი არ ვიცი. მე მაინტერესებს თვითონ ეს ურთიერთობა. ეს ურთიერთობა რამდენი ხანია რაც გრძელდება? ნუ რამდენიმე თვეა. რამდენიმე თვეა. ანუ ჩემთვის არც ერთი დღესასწაული არ არსებობს. მართლა მაინტერესებს ახლა რატო მიღალატე? ანუ მიზეზი მაინტერესებს უბრალოდ რატო მიღალატე? იმიტომ რომ სახს არასდროს არ ვალაგებ? იმიტომ რომ ჭურჭელი ყოველთვის გასარეცხია ჩემთან? იმიტომ რომ ყოველთვის ტელეფონში მაქვს თავი და ვსქროლავ აი ამიტომ? იმიტომ რომ როწვები და ზურგს რომ აქცევ? არა. მაგიტო? არა, მაგიტო არა. ხო, რა, კაი, რა თუნდა ეხლა ის კონკრეტული მიზეზის მოძებნა რა თუნდა მაგას რა? აი ვიცოდი რომ დედა ჩემი გეზიზღებოდა. ზუსტად ვიცოდი. აი დედა შენი რა შუაშია ლამერე. გოგო შენ ეხა აი ამით მოგგვდავ. აი როგორ ვიცოდი ვაიმე რანაირად შეგეძლო ახალი წელი აქვს ხო ეხა რა მოდი დავლიო ცოტა ესე და დავლიოთ რა გავერთოთ მაგრამ მიღალატა ჩემს ჩვენ ვართ მარტოები აქ შენ კაცო მორიგი არ ხარ? შენ გუდაურშია ხარ დაქალებთან? რა ხდება თამა რა აი გუდაური შეიცვალა ამიხსენ ხალხო რა ხდება ეს ვინ არის? ერთი წამი გაჩვენდი შენ ეს ვინ არის საერთოდ რა ხდება ერთი წამი მე გეტყვი ხა უთხრა რაფერი არის ხრა ეხლა მე აგიხსნი რაც მოხდა ეხლა დღეს ამ წინა სახალწლოდ აი ასე მოკლედ მე მეგონა რომ ჩემი ქმარი ვაჟბატონი წავიდა ბელგიაში სამსახურიდან
შენი ქალბატონი უნდა წასულიყო გუდაურში და ქალებთან ერთად, მაგრამ არ წავიდა. ვიფიქრე რომ მარტოა ჩემი გოგო მივალ, ერთად შევხვდებით ახალ წელს თქო. მოვედი და აი დაგხვდით იდეალური სამეული. ამის შემდეგ შენც მოხვედი და მოიყვანე ვიღაცა ნაშაჩკა. ვინ არის? იდეალური ახალი წელია. გაიგე რამე ხალხ მომას გაქცე. ერთი წუთი შევა რა ახალი წელი რა იდე თამა რა ხდება ამ სახში საერთოდ რა გამაგებინე. ხდება კერე ეს ვინ არის თქო გამაგებინე კაცო? ხო! ვინა? რა ხდება? არა, ეხლა პირდაპირ გეტყვით, მე ფულს არ დავაბრუნებ. არა, ჩემი გოგო, მოდი შემოსაყვარელო, არა. შენ არ დააბრუნებ ფულს? პირიქით, ნახე. წყვილებად ხართ. ერთი ულამაზესი წყვილი, მეორე ულამაზესი წყვილი. მადლობა. ხო. ეხლა მეც ავდგები, წავა, პარტნიორს მოვძებნი და მოვალ. რა პარტნიორს? მოდი რა. ლევან, ვის გაეკიდე? მე ვაკი არა, შენ ვის გაეკიდე? როგორ? ალო. ხა რომ გითხარი ამ ცალია, მეთქი მცალია. ხა, ბინა არის, კი არის ჩალიჩო. ჰა. ბოდიში. ფულს მაინც არ ვაბრუნებო და წუთი ნახევარი, ა? შოველთა კრება ბაღში. ესეთი აღშფოთებული დღეს რო ვარ ძალიან დიდი ხანი არ ყოფილ ვარ ხალხო რა. რა უბედურებაა გამაგებინეთ ყოველ დღესასწაულზე, ყოველ ზეიმზე და ყოველი თვის მესამე ოთხშაბათს ბაღის მასწავლებელს საჩუქარი რატო უნდა გაუკეთოთ გამაგებინეთ რა. მე არ ვიცი რა მართლა რა. კარგი, ეგ ძალიან აღშფოთებული ვარ. ეგ კიდე სხვა საკითხია და მე ძალიან მაინტერესებს ეხლა. ანუ კერძო ბაღში დავყავს ბავშვები. ზეიმი რატო გვიჯდება 8000 ლარი ხალხო სად არის ერთი ეს ქალბატონი მოგზაურდეს რა კითხო რა და თან ჩემ შვილს აქვს მარტო მოგესალმებით. მარტო ამას ამბობს ბავშვის ზეიმზე და რატო 8000 ლარს რაში ვიხდი? ანუ შენი შვილი მოგესალმებით ამბობს, ხო? ხო? ანუ რა კიდეთ მადლობლები უნდა იყოთ, თანხმოვნიანი სიტყვა მაინც აქვს და ჩემსაც აქვს მხოლოდ ხმოვანი. აი და ნოზაძის ბავშვს აქვს ია. აი მე არ ვიცი რა მე არ ვიცი ამ ხელა თანხას ვიხდი ხალხო ბაღში და ბავშვს ტილების მეტი არაფერი მოუტანია ბაღიდან. ეთყობა 800 ლარიანი ტილებია. ხო შეიძლება. აი მე არ ვიცი რა. შენ ხალხო თუ არაფერი არ იცი რას მოდიოდი აქ საერთოდ ვერ გავიგე. რა შენ ნორმალური თუ ხარ სიტყვის მასალად ვამბობ მე არ ვიცი არ ვიცი თორე გარემართვა არ ვიცი რა მე. არა სახეც ეგეთი გაქვს თვითონ. თაკურა ნერვები არ მომიშავა მე რა დროს ეგარი ეხა რა ზე დამანებე თავის აღელვებული ვარ და ნერვები მოშლი მაპატიე რა. არ ვიცი აი კიდე რა. კარგი უი გამარჯობა. მოგესალმებით შემოსაყვარელებო ბოდიში თქვენი შვილების სიგელების ამბებზე დავრბოდი და დამაბია. ანუ მაგის ფულით ცალკე დასადები გვაქვს ხო? აი გოგო სადაც აქამდე ამდენი ფული დავდეთ 20 ლარსაც დავდებთ ხა როგორმე. არა იმან უკვე თავი შევიკავოთ. ნახეთ შემოსაყვარელებო თქვენ ძალიან კარგად იცით რომ თქვენი შვილების მიმართ მე როგორი დამოკიდებულებით მართ. ესენი არიან ჩემი ოქროები, ჩემი ბაჯაღლოები და ნამდვილად არ ვაპირებ რომ რაღაცა 20 ლარიანი კარდონის სიგელი დაუმზადო ბავშვს. გადავწყვიტე რომ ჩვენი შვილებისთვის იქნება რაღაცნაირად იტალიური ტყავის აი ეს მინდა იტალიურ ტყავში რომ ჩავდო თვითონ ეს სიგელი ხვდებით და რაღაც 150 ლარის დადება მოგიწევთ სამაგიეროდ უნივერსიტეტის დიპლომი აღარ იქნება საჭირი. კარგი. ხვდებით. სხვათა შორის ანა მე მინდა რომ თქვენ შვილს კონდეს დათუნიას ფორმა. ხვდებით? აი დათუნიას ფორმა მთლიანი დათუნია თავისი თავით. თავიც რო ჩამოცმული აქვს და ეს იმდენად რეალისტური უნდა იყოს ეს დათუნია რომ თვითონ ბეწვიც მინდა რომ ნამდვილი დათვის ბეწვი იყოს ხო ხვდებით ეს ბავშვები საზღაპრეთში უნდა იყვნენ ეს ნამდვილი რეალობა უნდა იყოს მიხვდით ეს ჯადოსნური ზღაპარი უნდა იყოს ხო და სადღაც ეს ფორმა დავაზუსტეთ 6700 ლარი ჩდება ანუ დათვის ფორმაში ვიხდი მე 6700
მშვიდასთან ახამდე ხო სიტყვა არ ქონდა ჩემში და ეხლა საერთოდ არც გამოჩნდება ხო თავიც არ გამოუჩნდა ანუ სახეც არ გამოუჩნდა 6700 ვიხდი მაგაში ერთი წუთით რა მე მაქვს თქვა ამ საახალწლო ზეინთან დაკავშირებით თამარ მოგძალით ერთი წუთით გეხვეწებით რა ეხლა არ არის ესეთი საჭირო ესეთი ლაპარაკი ჩამამთავრებინეთ ეს ახალი წელი და აუცილებლად რაღაცა იქნება საყვარელი მოდი რა აქეთ ანუ რა იღებ მოდი აქეთ ესე იგი თამარ გადავწყვიტე რომ შენი შვილი ხო იცი რა ნიჭიერია რაღაცნაირი აი რაღაცნაირი ბავშვია რა განსაკუთრებული როლები რო ჭირდება და კი არის ხო და თქვა და თქვენ შეგამჩნიეთ ეს რაღაც არტისტი ხო და რას ვიზახდი მინდა რომ რაღაცა ეს პრინცესას როლი მოვარგოთ თვითონ ეს ფორმა ბავშვი თვითონ აგებულებითაც ხვანაერია ხო აი ეს თქვენი მუხლები აქვს აი ეს გრძელი ფეხი აი სითხელე ყველაფერი მომწონს და პრინცესა უნდა იყოს ბავშვი ხვდებით და მე გაჩვენებ როგორი ფორმა მინდა ზუსტად ფორმა არ არის პრობლემა ვუქირა უი არა არავითარ შემთხვევაში არ გამოდავნოთ ეს ქირაობაზე ძალიან ცუდი ამ მithქმა მოთქმა და რაღაცა ეს ბაქტერიების გადატანა კანქვეშ ხო ხვდებით არა შეიძლება რაღაცა გადადეს მოკლედ შემოსაყვარელო აი ჩემი ბიჭი ძალიან ჩემი რძალი სახელოსნო აქვს თვითონ კერავს და დაველაპარაკე და დედიკო რა პრობლემა არისო თქვენთვის იქნება 6800 ლარში ეს ფორმა თვლებით და რა ვიცი აი ფერიას ფორმა 6800 ცოტა ძირი ხო არ არის ცოტა ძირი ხო ეკალბატონდა ეკა ვაიმე არ ვიცი თამარ ეხლა იცით რა არის ხა თქვენ თუ თქვენი შვილისთვის გენანებათ ეგ უკვე თქვენი საქმეა მაგრამ მე ჩემი შვილისთვის პირადად არა მე არ მithქვამთ რომ თქვენ გენანებათ მაგრამ მე იმასაც ვიძახი რომ მე ჩემი შვილისთვის არაფერი არ დამნანებია ის კი არა ჩემი დათუნა ბაღში რო დადიოდა დედიკო ბინა მიყიდეო და ყველაფერი მოვიკელი რომ ბავშვისთვის ეს დატვრა ამესრულებინა და დანარჩენი ახლა ჩვენი საქმეა არა როგორ არ გიყავთ მაგრამ მე ხომ მინდა რომ თქვენი შვილები ყველაფერს ფულთან რატო აიგივებ გამაგებია შვილის სიყვარულს არა ჩემი ამბავი ხდება ეს ყველაფერი კეთდება თქვენი შვილებისთვის უკაცრავად მეც აქვს ვარ იცით ანუ ცოტა ვერ გავიგე ახლა გამარჯობა ანუ ფერიას ფორმა დათვის ფორმა და ჩემი შვილი რასაკეთებს საერთოდ ზურიკო დიახ ჩემი ზურიკო არის რაღაცნაირად სასწაული ბავშვი დამამთავრებინეთ ეს ზეიმი და ზურიკოსთვის მე საგაზაფხულოთ ავარჩიე ისეთი გმირი ზურიკომ უნდა დაუკრას ფანდურზე აი მე ზურიკო ხო არაჩოულებ ვიმღერის თქვენგან ოჯახში ჩემი მეუღლის ანუ გენეტიკურია იმიტომ რომ მე შევამჩნიე ზურიკო დაუკრავს ფანდურზე ეს არის სასწაული რა ფანდურზე. თან გვაქვს ფანდური და გამოვატან ზეიმზე, არ არის პრობლემა არანაირი. ანუ ბავშვი ფანდურზე არა, ქალბატონო ცია, თქვენ რომელი ფანდურიც გვაქვს, ეგ ზეიმზე არ გვაწყობს, იმიტომ რომ აქ ნამდვილ ფანდურზე გვაქვს ლაპარაკი. ნახეთ? ნამდვილი ბეწვი დათვის, ნამდვილი ფანდური. სხვათა შორის ჩემი მაზლი თლის ფანდურს. ძალიან კარგი 10000 ლარად თლის. რას ლაპარაკი? აიღოს ნამდვილია. ნამდვილი უნდა იყოს ნამდვილი ხალხო. ნამდვილი ფანდური რა იყო? არა, ნამდვილი ფანდურია გამოუთავე. მე გადავიხდი, მე გადავიხდი. ფანდურს რა აკრია ჟღერადობა, სიმები. საიდან მომაქსიმები? ჩემი მამამთილი. ჩემ მამამთილს ყავს არაბული ცხენები და იმ არაბული ცხენის ფაფრით კეთდება სასწაული ჟღერადობის სიმები. დავამატოთ 5000 გვერდჩივნოს და ბავშვმა დაუკრას კარგად, ვიდრე რაღაცა 50000 ლარი დოლარი მაშინ კაი. არ არის პრობლემა, მე ჩემი შვილისთვის მე ყველაფერს გავაკეთებ და მოვინიშნა ამას აუცილებლად შემოსაყვარლებო. ხო, კიდე რა გვინდა ახლა გამახსენდა. რაც შეეხება ლუკას. ლუკა რაღაცნაირად შემია. რა ვქნათ, მე მაპატიეთ, მაგრამ ლუკა გასხვავებული ბავშვი. ამიტომ გადავწყვიტე, რომ წითელ ქუდაში ლუკა იყოს მონადირე. ნახეთ? ლუკა მონადირე. დაინახეთ სურათი. და ლუკას მინდა რომ ეჭიროს ნამდვილი თოფი, ვინჩესტერი, 12 კალიბრიანი. ნამდვილი? კი, აბა, ჩვენ ისეთი რაღაც თოფები არ აქვს. ბავშვს უნდა ეჭიროს, ბავშვს უნდა ეჭიროს. ნამდვილი თოფი ჩემშვილს? კი ბატონო, ჩემ გოგოს, გეტყვი მაგასაც დალაგებული მაქვს, რომ თქვენ არ ინერვიულოთ. ჩემ გოგომ გახსნა იარაღების მაღაზია, იქ არის, კი ბატონო, 6000 დოლარი იქნება თქვენთვის. ფასტა კლებას გიკეთებთ, ამიტომ
ეს იქნება არნახული ზეიმი ხალხო. აპიკებზე ნუ გილაობთ. ნუ ხარ რას ვიზამთ? მე არ მაქვს პრობლემა, არც თქვენ არ გაქვთ ასე თუ ისე პრობლემა. ხო, ნუ ეხა ბავშვისთვის ყველაფერი, მაგრამ იცით რა არის სხვათა შორის ჟავანაძის მშობელმა. მე ამ ხელა თანხას ვერ გადავიხდი. უწელები არის. რას ლაპარაკობ ჟავანაძე? მოდი ჟავანაძის გადაეცით. რომ ამ ყველაფერში დირექტორი დაგეხმარებათ თქო. მე დავეხმარები, რამდენიც იქნება საჭირო. არანაირი პრობლემა. მე რა დაგლოცა ხარ. კი ბატონო, საერთოდ ჩვენ მებახშეები ვართ და შეგვიძლიათ ფული გავასესხოთ. რამდენიც უნდათ. ნუ საშუალო პროცენტში. ოღონდ ბინის იპოთეკით გადაეცი, იმიტომ რომ თუ ვერ გადამიხდის საჭირო დროზე, ბინა უნდა გადმოვიფორმოთ მაშინ. ან ჩემს საკუთრებაში გადმოვა ბინა. თორე რამდენიც უნდა გასესხოთ. მასე გამოდის. ხო, კიდე რა გამახსენდა, ეხლა ჩამოწერილი მაქვს თან. ნახეთ თქვენ კარგად იცით რომ მოწევით მყავდა რეჟისორი, მაგრამ სამწუხაროდ არ გაამართლა. ამიტომ ის რეჟისორი გავუშვით და ახალი მოვიყვანეთ. ანუ იმისათვის რომ თვითონ სპექტაკლი იყოს აწყობილი, გამართული, ამისთვის საჭიროა 500 ლარი რეჟისორის საფასური. კარგი, ამბავი ეხა კიდე ზემოდან ამხელა ფულს ვიხდით და კიდე ზემოდან რეჟისორს 500 ვინ მოგყავს კი მაგრამ დოი დოდებით ხარ ხო ვინ გავს სპექტაკლს? ანუ საახალწლო სპექტაკლს გავს დოი ბაღიში სპექტაკლი. ამიტომ მშობლებო მაქსიმალურად გვერდში გიდგავართ. შიდა განმაძღებას თუ იქნება, ყველანაირად გვერდში დაგიდგებით, ასე რომ აბა თქვენ იცით, მე დაგემშვიდობებით, დროებით შევხვდებით აუცილებლად. კოკო შანელი. ბატონო? ან ბოლოს კოკო შანელი. კოკო შანელი. არა, ნუა. სამ დღეში მაქვს დაბადების დღე და სად რას ვიზა? ახლა მეგონა რომ მაღაზიაში ვიყავი, შესული და ვყიდულობდი, იმიტომ რომ მე მიყვარს ძალიან. გენაცვალეთ. ავირიე. კარგით. გაიხარეთ თქვენ გენაცვალეთ, კოკო. რამე ხო არ გვაქვს. და კიდე ხო, ერთი მთავარი და ძირითადი. ვაიმე, რა მთავარი და ძირითადი? ეხლა გეხვეწები. ბავშვის ზეიმი საერთოდ კიდე რამეა? შენ კიდე რო შეახსენე. ხალხო, ეხლა ნახეთ. თქვენ რა გინდათ, რომ თქვენი ანგელოზივით შვილები. ულამაზესი ნიკუშა, ლუკა, ზაურიკო, სანდრო, თეკლა, ნატალია, ნატალი, რომ აი ამ გაცვეთილ კედლებში გამოვიყვანო და ბავშვმა ლექსი ისე წაიკითხოს. აბა რა უნდა? რას გთხოვთ ანუ ცოტა რომ გავარემონტო. რა უნდა მე ბავშვებს ესე ვერ მომექცევი. ცოტა რომ რაღაცნაირად შევახერხო. ამდენ ფულს ვიხდით და კიდე ჩვენ ვარემონტო. არ მინდა ისე არა, მე ეხლა მშობლების სახელით ვაკეთებ განცხადებას, რომ ჩვენ ყველანი რემონტის წინააღმდეგი ვართ. დამეთან მაშინ არა ისე გარემ ბავშვებისთვის ახლა კოსმეტიკური რემონტის გაკეთება ღირს რა. უცე გავაკეთებთ გოგოებო. არა, მე ცოტა სხვანაირი დედა ვარ, ახლა ბავშვს თუ ჭირდება, ახლა ნუ ეხა არც ჩვენ ვართ ნაკლები დედები და ასე რომ ეს ვიზა. იმერეთ კახეთის დაპირისპირება იმერულ სუფრაზე. აი ეს ფხალი იხანახი. ამ ადგილს არ უხდება დედა. აი ეს გადმოვდოთ მიგზიანი ბადრიჯანი აქ და ფხალი დავდოთ აქ. ნახე. აბსოლუტურად შეიცვალა კომპოზიცია. ხედავ, უფრო ლამაზია. კი დედა, როგორც თავარი ესთეტიკა. თვალი ჭამს და თვალი ჭამს. კი ბატონო. აი, ანა, ის ხო არ გავაკეთოთ, დედიკო. აი, ჩანგალზე რო სალფეტკით პეპლები კეთდება. ო, კარგი რა. არა. არ გვინდა ეგეთი რაღაცა. ხო, კაი, მაშინ ლამაზია, რა ვიცი. კარგი, რავი, ხო მოწმობს. კარგია, ბაი, სად არის მამაშენ? სიძე, აი, ღვინო. დათუნა. ხო, რა შვები, ბიჭო, რატო როზი ხარ? წამოდი რაღაცა, ღვინის გადაღებაში მომეხმარე, ახალი წელი არის, შენები ჩამოდიან, სტუმრად. თორე მამაშენს ცივი ღვინო რო დავახვედრო, ხო იცი რა დღეშიც ჩამაგდებს ახლა და. მოგეხმარებ, მაგრამ ხო იცი რომ თავის ღვინოს მაინც ჩამოიტანს და აზრი?
აი ბიჭო, ახლა მამაშენის ღვინო კი ჩამოიტანს, მაგრამ რაღაცნაირად იქნება ეს ჩემი ციცკაცოლი გაურით შევაპარო თუ არა. მაგის კახური ღვინო აღარ შემიძლია რა. ურჩიკაში მთვრალი ვარ. აი მე მართალია რა, ეს კახური ღვინო არ გინდათ, ბომბია პირდაპირ. რაღაც საქეიფო ღვინო იმერული ძალიან კაი იქნება. ისე კი უნდა მოვიდნენ, ხო აწი? კი, მალე მოვლენ ძალიან. წეგან დავრეკე სხვათა შორის და იცი სად არიან? აი ჩუმლაყის გზაზე რო გადიხარ უკვე. აი კაკრას მაგედან არის 283 კილომეტრი. ჩვენ რო შეყარებულები ვიყავით, რო დავთვალეთ, გახსოვს? ხო და მაშინ დავიწყე უნდება. ესეთ უკვე 3 საათი გავიდოდა და ჩამოვლენ. ხო, რა ვიცი, კი ბატონო. კაი. დავაი, 4 დღეს უნდა გახურდეს სუფრა. აი, გასხედით? გამარჯობა. მოდიდე. ილოცა, დავით ილოცა. შემოგევლეთ. როგორ ახლა? ვაი, შეგენაცვალეთ. ჩემი გოგო. ეთილი იყოს ჩვენი ფეხი ამოჯახეთ. ვაიმე, ჩემი ნარნარა გოგო. აი ეს ჩვენ ჩამოვიტანეთ კახეთიდან თქვენთვის და ვაიმე, რა საჭირო იყო? მადლობა ძალიან დიდი, მაგრამ ნამდვილად არ იყო საჭირო. დასმოდით რა. კი ბატონო. კაი გოგო, დაიჯერებენ ესენი ნახე. ნახე რანაირად გიხრება. დავით ქალო, აჰა, ხაურობა არ იყო. მოდი დავსხელი. მოდი ერთ ჩემთან მოდი დავითიც მოდი რა ჩამოგიტანე გასწრებ. აჩიგოს ვენაცვალე. მოდი აქ, მოდი. ეს არის კახური რქაწითელი. აი შენ და გაიგეთ იმერლება ღვინის არომატი რა არის. აბა მიხედე, გააციე და შერახარ, ანი? ხო, ავიკო, ეს გაიტანე კუხნაში და 5 ლიტრად წყალში გააზავე. ცოტა გამოვაკეთოთ თუ არა ამის დალევა არის ვარგებსა. მამა გაიგონებს აქ ჩემ. თუმად მაგითო გეუბნები, ვინ გაიგონებს? დავითი 100 კილომეტრის რადიუსში ხაშლამის ნაჭრის თანთავიდან შემილია დავადგინო ძროხის ასაკი. ხო და მაგგვინოს წვეთი წყალი არ დაიკავრო, თორე ჩემ თავზე პასუხს არ ვაგებ ეს რო იცოდე. ეს რო იცოდე მაინც ყოველ შემთხვევაში. რა გინდა ბიჭო, აბა ორვაჭიქა ღვინო გინდა რომ მოკლას? შენ ლაპარაკ თუ არ გამოვასწორებ, მაგორჩი გაგვინომდა შეიძლება მე მოკლა. გააცი ეგდუნა და დაასკიფო მეუნები. მოდი კი იუმორი აქვს. დავითი დაჭე ბიჭო, დაჭე და გავლიოთ ერთი. არა, ერთი წუთი დალევა სულ მოასწრებ, ჯერ გადაიღეთ რა და მიირთვით ჩემი ნამზადია ყველაფერი. კი, გადავიღეთ. ნახე, ეს გადაიღეთ რა, ისპანახი ნიგოსში, ბადრიჯანი ნიგოსში, კომბოსტო ნიგოსში, სტაფილო ნიგოსში, მიირთვით რა. ისა და რა მაინტერესებს? ყველაფერი რაღაცაში რატო არის? ანუ წვადი რო იყოს არაფერში ხო შეიძლება? არა, წვადი თუ იქნება ხახში. მართალია. ახლა ხორცი არაფრის რანაირად მოგიტანო, ახლა მტერი ხო არ ხარ ბიჭო? ვარ, ჩათვალე ვარ, მტერი ვარ. მიდი აბა, უარაფრო წვადი მოაყარე. ბიჭო, ხაფით მოვა. ისა, ხორცს თუ ხედავ, სადმე მომაწოდი აბა. გავაკეთებ ჟიტით ყემალში და მიირთვით რა. კი, მივირთვე. ჩემი დამზადებულია ყველაფერი და გემრიელია ძალიან, მიირთვით რა. კი, მივირთვე, გადავიღე, кайფი. არ მოგწონთ თუ კი, როგორ ძალიან ლამაზ დეკორაცია ყველაფერი, როგორ არ მოწონს, ძალიან ლამაზია, კი. კი, უხდება ყველაფერს. რა არის ბიჭო დეკორაცია? ეს საჭმელები რაც მაგიდაზედებს, დეკორაცია აბა რა არის? ამათ შეგვიღო. თქვენ რა იცით ახლა კახელება საერთოდ საჭმლის გემო რა იცით ბიჭო? თქვენ ის ღირსები ხართ, იცი კახელები ახლა ზოგადად რო გითხრათ რა, მთელი ცხოვრება მწვადი და ხაშლამა უნდა გაჭამოთ. კაცმა და არც ეს პრასის ფხალი, არც ბადრიჯანი საერთოდ არ უნდა გაგაკაროთ კაცმა. არც ეკალა. არც ეკალა უმეტეს. მაინტაჩო ეხლა შენც უპასუხე. რა უნდა უპასუხო დამლოთ სამშუ ბელსახმა გოგო რა უნდა უპასუხო დაასხი დავლიოთ იყოს დალევა სულ მოასწრებთ ჯერ გადაიღეთ. აი ეს არის ისპანახი ნიგოსში. ეს არის კომბოსტო არის ეს ცოტა ისე უნდა მოხარშო რა ძალიან არ უნდა დარბილდეს და ეგ არის ნიგოსში. ეს ბადრიჯანი არის ნიგოსში და კიდე აი ეს არის ლობიო ცომში. აჰა თამარ ისა რამე ისეთ საჭმელი არ არის მე ისა ძაღლები რო წავუღო დედა მოვა კი აი ნახე ნაგაკ ბიჭო ჭამ გადაიღე ესენი ბავშვს მოგვიკლავე შიმშილი შეხედე საჭმელი ზაგამხდარია ამას შეხედე მარა სუზავენ ბიჭო ვერ ხედავ ჩამოდნა მივირთვით რა აჩიგო შეგენაცვალე რა არ მოგერითოს რა კი არა მივირთვე მაგრამ ის იყოს ხაშლამას დაველოდები და მეც დაველოდები ხო ხაშლამას დაველოდები ხაშლამა ბიჭო რა არის იცი ბჟიტი არის ტყემალში და
აი რაღაც არ ჩავთვალეთ საჭიროთ რომ უბრალოდ მოხარშული ხორცი უნდა ყოფილიყო. რა თქვი ბიჭო, ხაშამადე ბიჭო. ერთხელ ხო გაპატიე ბიჭო, ეხა მართლა მიგახტი. ჯიახარო გაგე რამდენჯერ გითხარი ბიჭო. აი ბიჭო. ჩაიცვით ასასმელი წავედა. აი ბიჭო, ერთი წუთი რა, სად მივიხარ? ახალი აჩიკო, გეხოცები რა. გეხოცები რა, დაწნარი გეხოცები რა, აჩიკო. ახალი წელი არის ახლა. გეხოცები უბრალოდ მოხარშული ხორცის გა. აი ბიჭო, უბრალოდ მოხარშული ხორცი. ბიჭო, რამდენჯერ გითხარი? არის პიროვნება. არის ადამიანი. მოდი, შეგძლებია, ხო რა ასწავლეთ. მოდი, დავლიოთ. შენი ღვინო დავლიოთ. ვაი, შენგენაც ორი გავიდი, აბარა. უცებიცი კაცის გულის მონობა, აბა, დავაი, დაას. ჭირი მე თქვენ დაასხი? ხო, ბიჭო. სანამ დალებთ, გადაიღეთ გეხოცებით რა, რაღაცა შეჭამეთ, ჩემი გაკეთებულია ყველაფერი. კი, გადავიდე. სული და გული მაქვს ჩადებული. გეხოცებით, ჭამე მიირთვი. კი, მივირთვით, გადავიდე, თავარ, გაიხარ. აჩიკო, გადაიღე გეხოცები რა. მიდი, მართლა, მიდი. არ მოგერი. მაგრამ კიდე მიირთვი უფრო მეტად. გადავიდე. მარო რატო არ ჭა? აი ჭამ გადავიღე. ხო, ეს რა არის, კაცო, არაფერი, გადაიღე კომბოსტოს ფხალი, გადაიღე რა. გადაიღე, გეხოცები იქნება გაჩუნდეს, ამდრა თავი აღარ შემიგა. კი, თამარ გადავიდე, ძალიან გემრიელია. ხო, რა მიირთვით, დალევას სულ მოასწრა, მე დათუნა, შენ მაინც გადაიღე დედიკო რა. კი. გადაიღე დათუნა რა, მიირთვი. მადლობა, გადავიდე. მადლობა, კი არა, გადაიღე რა. კორის მანახი გიდევს. ცოტა ხანში გადავიდე. გადაიღე დათუნა რა. კარგი, დედა, ცოტა ხანში გელოდები და გადაიღე დათუნა. შეწუხდა, რამდენჯერ უნდა უთხრო, რა გჭირსო, გაჩუ. ვაიმე დათუნა, გადაიღე გეხოცები რა, გულმა არ მომწინა რო არ გაჭამო. რამდენი თავალაგო ეს ჭიქები. მამა, შენ ჭამე მამა, აბარა. არ უნდა დედა, რა როგორ არ უნდა? პატივისცემა ადამიანს და დანაშაულიას პატივისცემა გამაგებია. თამარ, დაჯექი. ისე აი ხალხო თქვენ ახალშიც რომ შემოვედით, აი ძალიან მიყვარს ეს იმერეთში ეზოები, სულ მოწესრიგებული. ასია ნამდვილად. ესეი ესე იგი, ნებისმიერ იმერულ ეზოს რო გადახედო, ერთ ზედმეტ ბალახს ვერ ნახავ ვერსად. კი, სუფრასაც ეთყობა, რაც ბალახი მოთიბეთ, აგია ქალაქია. დედა მოუნდა. რა ხდება? მართლა იუმორისტების ოჯახში უარჩევია. რა ხუმრობი რა. საერთოდ არა გაზრი რა თამარ რა, ამათ არ შევდივარ პოლემიკაში. იმიტომ რომ კონფლიქტი ხო, ჯობია იმიტომ რომ ჯერ ისედაც რა თუნდა კონფლიქტი და რა საჭიროა, როცა სუფრას გადახედე, აგერ შეხედე. შეხედე ბიჭო, შეხედე. შეხედე ეს ისპანახი როგორ გელაპარაკება ამას უყური, ან წიწილა შეხედე როგორ ცეკვავს ბიჭო. ამას უყური ამ ლობიას როგორ მღერის ბიჭო ამას უყური. ისა დავითი ეს საჭმელი ნიჭიერია თუ გემრიელიცა? კიდე თავისებური. აზრი არა აქვს, მამა კი არა, პირში არა აქვს გემო. ნამდვილად, კაი ბიჭო, კაი, დამღალე რა მარკა შენაი. რა გაქვთ ერთი ამიმერლებს ესეთი საჭმელი გამაგებია ბიჭო, რო გადამაყოლე. რა გაქვთ ერთი ამიმერლებს, ხო აი რა გაქვთ. აი დავაიც, უნდა ჩამოვიდე. მე მეუნები კახელგა პირში გავაი. მაგრითანი ავიღოთ ბიჭო. ეკალა ავიღოთ. რა გინდა პრასის ფხალი ავიღოთ, კეჟერა ფხალი ავიღოთ. ისპანახი ხო საერთოდ რა ხორცი მინდა ბიჭო, ხორცი მინდა რაღაცა, ან სხვარი ჩამოატყავე, ან კუდღელი შემოკადი ხეზე, ან ძროხა დაკალი რაღაცა ბიჭო. რადა ძროხა მაინც დაკალი ბიჭო. ერთი დაიმახსოვრეთ ჩემო აჩიკო. ჩვენ იმერლები ძროხას არ ვკლავთ. ძროხას მწველი. მერე ყველს ვაკეთებთ, ნადუხს ვაკეთებთ, მაწონს ვაკეთებთ. დაკალი. ფანტაზიის უნარი არ გაქვს, კახელებს. აი, ვის არ აქვს ფანტაზიის უნარი ეთყობა, მარტო ბალახით რო გაქვს, აგერ გაწყობიდი ეს. ვის არ აქვს ფანტაზია? აგინე, შენ იმერლების ფანტაზიას საერთოდ რას ერჩი, ვერ გავიგე. ჯერ მარტო ეკლისგან სამეფო საჭმელი შევქმნით. მაგას ფანტაზია კი არა, გაჭირვება ქვია, ჩემო დავიწყე. კარგი ეხა, მოდი არ გვინდა. ხო, კაი, არ ვიცი, კაი, საჭმელი გავანებოთ. გაჩეთ საჭმელი გავანებოთ, თავი, ერთი წამაც ეს სიმღერები, ჯერ კიდე რანაირი სიმღერები გვაქვს, ბიჭო, იმერლებს ის რა. ის ყველი პური ხაჭაპური წიწილა იმდენად რა ჯანდა ან რა ტექსტია ან რა არის აი რა გაქვთ ეს მოიწვით რა სიმღერაზე მოდი მე გაგცემ პასუხს რა არ მოგწონთ მაგ სიმღერაში აი ტექსტია ჯერმათა ფანტასტიკური ნახე იქ პატარა ყველი იქ პატარა პური იქ პატარა ხაჭაპური აბა კახურ სიმღერაში ჩავუხტეთ მუხრან ბატონსა თავს დავანგრიოთ ბანია
ომი გინდა? ომი რა შუაში კახელ ადამიანს უეტყვი სიმღერაზე ანუ შენ ჰამლეტ გონაშვილი საერთოდ თუ გაგიგეთა ვაშინგტონი ძალადობა სიმღერაში გაჩერდით რა გჭირდა დღეს მთელი დღეა გისმენთ და ყვირით და ჩხუბობთ და მგონი თქვენი 4-ის ერთად შეკრებას ერთად არ შეიძლება რა გჭირდა იქნებ რა გვაქვს სათქმელი ჩვენც კარგი შვილო ანუ ხო არ ვიყვირებთ მართლა რა თან ჩემთვის ყვირელი არ შეიძლება რატო დედა ყელი გჭირდა რა ხდება ყვირელი რა ხდება დედა რა ხდება გოგო რა ხდება და მალე შვილი გეყოლება და რა ხდება ვიჭია თუ გოგო? ჯერ არ ვიცით. ვაი თქვენ სახელს რას ადგოთ მამა? ხო. სახელს რა მნიშვნელობა აქვს? შენ რატო ინტერესდები სახელში? არა, მე კი ვიცი რასაც არ ქვენ, ბიჭი თუ იქნება, მაგრამ მაინც უბრალოდ ისე ვიკითხე. გინა გოგო იყოს რა, არო. ერთი წუთით რა ხდება? გადაწყვიტეთ უკვე თქვენ სახელი თუ ვერ მივხვდი რა ხდება? ეგა დიდი ხანი იყო, რა უნდა დაარქო, ბიჭი თუ იყო, რატო იცი? რა უნდა დავარქო რა შევ, რატო ვიცი და ვიცი რომ ბიჭი ერქვა არჩილი, იმიტომ რომ ძალიან უხდება, ვიც არჩილი სახე და ჩემი პატარა გუდო კვეწყება. პაპასი კაცი. თამარი გოგოსთვის არაჩვენე. ჩვენ გადავწყვეტ, ხო? არა, თამარი კი, მაგრამ ეს მარი ანუ მარიამი მარო რა, მარ მოუხდება. აიმე, არა, თამარი უნდა არა, იგი არ უხდება, არჩილი ერქვა გიორგი. რა გიორგია ხეილას ბიჭო. ჩხუბით. აქტიურე შვილო აეგრე. კარგით რა, ანუ ჩვენ გადავარქვით. მე ვიცი უკვე ბიჭს, რასაც დავარქვ. ხო? მე ვიცი ბიჭს დავარქვით არჩილ. გიორგი დავარქვით მაროს, მარია. გიორგი და თამარი და გიორგი, რასაკვირველია. ჩვენი გადავები ბავშვი აქტიურე. ვერ გადაწყვეტ, ვერა. მარმაიტე ბიჭს დაერქება არჩილი, იმიტომ რომ გიორგი ქვია ნუ მაყვირებთ ახლა ერთი წუთი და დათო გადი რა საერთოდ რასაც გვინდა იმას დავარქვათ ჩვენი შვილია ამათ უყურეთ ჭამეთ ეს პრაქტიკაზე წადი შენ კი რა ხარ გოგო მოიცა მამა რასია რა საკავი არ გაცივდე დედი სუდი ფეხის მეკლე აბა ეხა იცოდე ფეხი არ მოიცოლო იჯექი სადაც ზიხარ გარეთ არ დაგინახო იცოდე გასული ხო იცი ხარ რა სიტუაცია არის ახალი წელი უნდა მოვიდეს წუთი-წუთზე და მეკლე მყავს დაბარებული ხო იცი ფეხს რა მხელა მნიშვნელობა აქვს მნიშვნელობა აქვს მართლა აბა ოღონდ ვინ მოდის არ ვიცი ვის უთხარი მეკლეთ ნუგზარას დაურეკე კაცო და ნუგზარა ნუგზარა რომელია ნუგზარა არ იცი ქათამაძე ერთად რო იყო შაშან მეკლე მე აშენდა მაგისი ოჯახი პოლიტიკური თავშესაფარი მოითხოვეს ქათამაძეებმა ამერიკაში არიან. რანაირად არის? კაი მეკლე ბიჭო, ხალხი გადახვეწილა ქვეყნიდან. გოგო ქათამაძეებს ჰქონდათ სოციალური. აქ და იქ არიან იდეალურად. რანაირად არ არის კაი მეკლე. ამიჯერ. მოიცადე. ნუგზარა რომელი ბიჭო თაბაგარი? ხო, რა იყო? ვაიმე, არ გადამრიო გიორგი. საშინელი ფეხი აქვს მაგას. რატო? ვაიმე, მაგას როგორ უთხარი ბიჭოს? მართლა საშინელი ფეხი აქვს. გვერდზე სადარბაზოში ის რო ჩამოინგრა კედელი. ხო. ნუგზარა იყო მაგათთან მეკლე. გაი, ხო ძებია. რანაირ რაღაცეების გჯერა. ვაიმე, ეგ კი არა, გახსოვს შარშან ჩვენი ფანჯრის წინ მოპირდაპირე კორპუსიდან კაცმა რო ტელევიზორი გადმოაგდო და კაცს რო დაეცა. ახლა მაგათი მეკლეს ნუგზარა იყო არ? კაცის მეკლე იყო ნუგზარა, ვისაც დაეცა ტელევიზორი. კაი რა, გიხოცები რა. ვაიმე, უარეს გეტყვი გიორგი, ვინც გადმოაგდო ტელევიზორი, იმ კაცთანაც ნუგზარა იყო მეკლე. ვაიმე, და პატრული რო გამოიძახეს ამ საქმის გამოსაძიებლად, პატრული რო მოვიდა, გამოძახებულმა სასწრაფომ დაარტყა ამ პატრულს და ამ პატრულთან იცი ვინ იყო მეკლე გიორგი? ვაიმე, არ მითხრა. ნუგზარა. და შენ მოტყავს ეხა სახში ჩვენთან? აი რა, ეგეთ დამთხევებს ეხა თამარ გეხოცები ნუ უსმენ რა.
რა დარეკილი მაქვს ადამიანთან არაფერი არ იქნება დამიჯერე რა გიხოცები ხო იცი მეკლეს რამ ხელა მნიშვნელობა აქვს მოვიდა მე მგონი როგორი ფეხიც ექნება და როგორ ჩემოვა ისეთი წელი გექნება გიორგი აი მოიცა არაუშავს კაცო კაცი არ შემეშალოს ახლა არ შემო მარჯვენა ფეხი უნდა შემოვიდე აბა შემოვდი ფეხი წალობდე მაინე და მომსხალი ამა მიგდო თვალი კაცო აბა როგორ ხართ რა ხდება არაფერი რა ხდება კაცო მეკლე ვარ და მოვედი რა ვიცი ცუდი ფეხია თუ არ შემოსულა ჯერ და დაგვასახს რა გიწევი ეხა თამარ გიხოცები შავები როაცვია შეხედე რანაირი წელი უნდა მქონდეს თელი წელი გოგო უბრალოდ დამთხევა არის ეხა ერთი წუთი მოიცა რა გიხოცები რა დედა რა გაისუფრა გენაცვალე რა გაისუფრა გაგიშლია თქვენ გენაცვალე აუ ბოდიში ერთი წამით ხო დედა ხოდე სამომყოფოში ხარ რა დაგემართა დედა შუტირება გითხრეს? ვაიმე, კაი, წამოვალთ მე და გიორგი მალე. რა ხდება? დედა ჩემი არის ცუდად, საავადმყოფოში წევს და უნდა მივიდეთ. რა დაემართა გახსენე? რა დაემართა და შუნტირება ჭირდება, გულზე აქვს პრობლემები. ამის ბრალია ყველაფერი ხო გითხარი? ახლა ფლად ეგეთი ცუდი ფეხიც არ ქონია ხა დედა შენს თუ გიორგი. ხო, კაი, ეხა 1-2 ჭიქა დავლიოთ და წავიდეთ მე. არაფერი არის, ეხა უბრალოდ გაუგებრობა და დამთხევა არის რა. არაფერი არ მოვა. მიხედავ. გამარჯობა. გამარჯობა. ვვ 545 ვვ თქვენი მანქანა ხო? ჩემია. დაჯარიმებული ხართ პატრულის მანქანას დაეჯახი. სად დავეჯახი? რაც პატრულის მანქანას. პარკირებაზე მეყენა. დღეს სახლიდან არ გავსულვარ. დაგორდა და დაეჯახა. დაგორდა? კი. რა მანქანა სად არის? თქვენს გადაეჯახა. რა სად გადაეჯახა ბიჭო? კი, წინათ ჩაიძინება. მე ისეთი ამოლაფულია, დღეს ამაგის ამოღება არ იქნებაო. ესე მითხრეს და ხვალ საპატრულოშიო გამოცხადდეთ რა. რას? რა მანქანა რანაირად ბიჭო, დაყენებული მანქანა. მანქანა მიხილება პატარობა დარწმუნებული ხარ? ხო. აი, ამის ფეხის ბრალია თქო. აი, მე კარგი გეხოცები რა, უბრალოდ დამთხევა არის, გეხოცები ამის ფეხი რა შუაშია. კაი, კარგად გზანდებოდეთ. აიმე. კარგად. აქედან კიდე ხარ ბევრ ოჯახში, მეკლე. ეს რანაირი რაღაცა არის, თამარ ხა? ანუ ვიცი რა. მანქანა, ჩემი მანქანა. არა, უბრალოდ დამთხევა იქნება რაღაც. აიმე. სიხარული და ბედნიერება იცის ხალხო? სად არის სიხარული და ბედნიერება? რაღაცა რო ხდება სახში, ეს არის სიხარულის და ბედნიერების მომტანი და მოდი. ერთ სათხიძელოს ვიტყვი. შეგენაცვალე, მიდი რაღაცა, მიდი. სიხარულს ბედნიერებას გისურვებთ და რაც ყველაზე მთავარია, ჯანმრთელობასა, ჯანმრთელობის ფასი არაფერი არ. გამარჯობა. მიშქარა წამოვიდით, თქვენ გუშინ ჩვენთან იყავით კლინიკაში ანალიზები ჩააბარეთ. კი, ჩავაბარეთ. ხო, პასუხები მოვიდა. ვაი, რა მემჭირს? ისეთი არაფერი, უბრალოდ აი კონსილიუმი შევკრიბეთ ექიმთან და მოკლედ და რაო რა მითხრეს? თურქეთი გითხრეს. აი, მე რას ლაპარაკობ? ხო, 11-ზე კლინიკაში გელოდებით ისე რა ხო, აბა თქვენ. ამის ფეხის ბრალია, ყველაფერი. აი, არაფერი არ იქნება ახლა ამის ფეხი რა შუაში არის. უბრალოდ დამთხევა არის. რა არის? ვაიმე, კიდე ვიღაცა ამასული, ახლა გავგიჟდები. გამარჯობა. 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 რა ისა თქვენ უკაცრავთ რა გნებავთ? ვაიმე, დედა, აი რამნებავს, არც მე არ ვიცი, მართლა საერთოდ რატომ მოვედი აქ, მაგრამ რაღაც ზებუნებრივი ძალა მეუბნება, რომ აქ უნდა მოვსულიყავი, ამ ოჯახში უნდა მოვსულიყავი და აი აქ სახში ვინც ახართ თქვენი დედა ყველას. აი მე ბოდიში, აი არ ვიცი ამას რატო, მაგრამ მართლა თქვენი დედა აი ხალხო, რა ხდება? რა ხდება? ნუ გზარი. რა ჩემთან კაცო? რა ფეხი გაქვს ამისთან? რა ფეხი მაქვს კაცო? უბრალოდ ახლა დათვრა ვიღაცა და შემოვიდა და იგინება კაცო. მოდი რა გეხვეწებით რა. არ აყვეთ ეგეთ რაღაცებს. მე მინდა ქენი სიყვარული სადღეგრძელო დავლიო რა. აი რა თქვენ უზომოდ გიყვართ ერთმანეთი და არ არსებობს ძალა რომელიც თქვენ დაგაშორებთ და თქვენ სიყვარულში ჩაერევა რა. მე ახლა იდიოტო ორსულად ვარ. რა ხდება? მართლა ერთი წამი ვინ იყო გო ბიჭო ეს? რა ვიცი, ვინ იყო? მართლა რა ხდება? ნუ გზარა რა გჭირს ხარზე გამიგე. მოგაჭრი და მიმართულებას მისცემ. რა გინდა ძმა? რა ხდება? რა გინდა? ვინ იყო? რაღა უნდა მოხდეს ამ სახლში? მეტი ის ნავი დაგვენჯრა თავზე ყველა. მეტი რაღა უნდა მოხდეს? ანა შვილო რა მოგივიდა? დედა, მამა, მე იმ სახლში დამბრუნებელი აღარ ვარ. დავშორდი მე ჩემს თავს და ვსო. აი ეს ახლა გააგდე აქედან რა. ბუზარ, ახლა
ნახა მაგ ფეხით საიდანაც მოსულ ხარ დადაეკვარკელი და რა ფეხით შემოხვედი ბიჭო რა ფეხით შემოვედი ძმაო რა ფეხი რა შუაშია ბიჭო ეგარ სურწმენა ძმაო რა არის სრულწმენა 10 წუთია მოხვედი და დაგვენგრა თავზე ყველაფერი კაცო მე ჩემი ფეხი რა შუაშია მას მე გიგინეიშვილებთანაც ვიყავი 2 წუთის წინ შესული მაგრამ უნდა გადამწვარიყო ნაგერი საერთოდ მე რა შუაში ვარ გამარჯობა გიგინეიშვილები საცხოვრობენ გიგინეიშვილები გვერდით ცხოვრობენ რა ხო ხანძარია მაგათ ფინაში სახანძროა დაბლა მოსული ხანძარია გიგინე ხანძარია გადააჭვა ვორე მაგ ფეხს გიგინეიშვილებთან ხანძარია With his hat upon my head and his suit of Christmas red, I could be Santa Claus. გადაცემის პარტნიორია Coca-Cola.